Nice to see you. Hello there. Welcome to Victoria. Chief and the Minister of Justice, and Tamara is Very nice to see you. representing presidential election we held in Georgia, and which allowed agenda we have, you know, about that we are cooperating on. We held parliamentary elections in October last year. შევთანხმდით იმაზე, რომ საქართველოს აქვს რა ის გზა, რომელიც მან უნდა გაიაროს ევროკავშირის სტანდარტებთან დაახლოების პროცესში. გვჭირდება სხვადასხვა ტიპის რჩევა თუ დახმარება ჩვენთვის იუსტიციის სამინისტროსთვის ამჯერად მნიშვნელოვანი რამდენიმე საკითხია. პირველი ყოფილი პატიმრების რეაბილიტაციის პროცესი და რაც ჩვენთვის ამ წუთში საქართველოში არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მოგეხსენებათ მოსამართლეთა სამწლიანი გამოსაცდელი პერიოდის საკითხი, რომლის დროსაც უნდა მოხდეს მათი შეფასება გარეშე ჩარევის გარეშე იმისთვის, რომ გაირკვეს ესა თუ ის მოსამართლე სამი წლის საქმიანობის შემდეგ უნდა დაინიშნოს თუ არა მუდმივად.